სამი პიროვნული ზრდის გაკვეთილი, რომელსაც გვასწავლის ბამბუკის ხე. ბამბუკი მსოფლიოში ყველაზე სწრაფად მზარდი მცენარეა. ზოგიერთი სახეობა 30 მეტრამდე იზრდება და ზრდას 24 საათში ასრულებს. პირველი, არ დანებდე მაშინაც კი თუ მყისიერ შედეგს ვერ ხედავ. ენდე პროცესს, გაიზარდე მიწის ქვეშ და შემდეგ გაარღვიე სახურავი. ფოკუსირება მოახდინე პროცესზე, იმუშავე სისტემატიურად, განავითარე შენი წარმატების ფესვები და ერთ დღესაც შენი შრომა დაფასდება. მეორე, ფოკუსირდი გაცემაზე მიღების ნაცვლად. გამოიყენე შენს ხელთ არსებული რესურსები და შექმენი რაიმე ღირებული. როდესაც დათესავ პატარა მარცვალს და ხელს შეუწყობ მის გაზრდას, შენს მიერ მიწოდებული ღირებულება ეტაპობრივად გაიზრდება და ამა თუ იმ გზით დაგიბრუნდება. მესამე, ნუ გააკეთებ იმას, რასაც ყველა აკეთებს. გადაუხვიე გაცვეთილი გზიდან და გააკეთე სხვანაირად. რადგან თუ გააკეთებ იმას, რასაც ყველა აკეთებს, მიიღებ იმას, რასაც ყველა იღებს. თუ გსურს არაჩვეულებრივი შედეგი, უნდა გააკეთო არაჩვეულებრივი რაღაცები. იპოვე გზა ვარჯიშისთვის, სანამ ყველა დივანზეა წამოკოტრიალებული. გამონახე დრო კითხვისთვის, სანამ ყველა ტელევიზორს უყურებს. იმუშავე საკუთარ თავზე, სანამ ისინი აღფრთოვანებულნი არიან სხვებით სოციალურ ქსელებში. თუ გსურს იხილო მეტი მსგავსი და საინტერესო ვიდეო, გამოიწერე ჩემი ინსტაგრამი.